მოკლედ, გამარჯობა ქალბატონო და მაყურებლებო, მე ვარ ნატიკო ხურციძე და მე დღეს ვიწყებ იუთუბერობას. მართალია მქონდა იუთუბი, მაგრამ ჩემი ხმით არასდროს არ ჩამიწერია. არა იმიტომ რომ ან მიკროფონი არ მქონდა, არა ამიტომ უბრალოდ არ მინდოდა რომ ჯერ იუთუბერი გამხვდარიყავი, მაგრამ დროთა განმავლობაში მინდა რომ ირაკლი გეიმერივით და გიორგი გეიმერივით და ბევრი სუბსკრაიბერი მყოლო და ამიტომაც დავიწყე იუთუბერობა. იუთუბერობა იმის გამო არ დამიწყია, რომ იუთუბიდან ფული ვიშოვო, არამედ იუთუბერობა იმიტომ დავიწყე, რომ მე გავერთო და მაყურებლები გავართო. კიდევ იმასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა, რომ ვიდეოები შეიძლება გამოვიდეს კვირაში სამჯერ ან ორჯერ, ან და შეიძლება გამოვიდეს ყოველ დღე. იმაზე დამოკიდებული, რამდენი დრო დამრჩება მეცადინეობის შემდეგ. ასევე, რაც არ მოგეწონებათ, დაწერეთ ამ ვიდეოს ქვევით და მეტი მეგობრებო, არაფერი არ მაქვს რასათქმელი და აბა, ნახვამდი.